Nadirobis sezonii საქართველოში oficialurat crțel deba. Როგორც ცნობილია, გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა აგვისტოს მესამე შაბათიდან დაიწყოდა 15 თებერვლამდე გასტანს. Გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის მსურველებმა თან უნდა იქონიონ გარემოდან გადამფრენი ფრინველების ამოღებაზე დაწესებული მოსაკრეპლის 10 ლარის გადახდის დამადასტურებელი ქვითარი და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი ორგანოს მიერ გაცემული სანადირო თოფის შენახვისა და ტარების უფლების დამადასტურებელი დოკუმენტი. Adre, squadrul se extinde, se întoarce la cartul și Aixna, e tipurit. Asurum, cargați midis cels, nadirovis, dar nu am șeie cu edra, cota, e scări, scări nadirovis, dar ce e, ca catam, cota, probabil, guiane, vite, cineva se rodi asta, da. Scări nadirovis, e tipurit, tau deba, da, octombrie sunt și da țari, scări sunt și octombrie, nadirovis. Da, s-a slujit zua clodeva, de ea, magrav. Scări, gadam plenia, da, octombrie și da ceilalți inadirovi. Როგორც Simon Guntzadze ამბობს, საერთაშორისო საკანონმდებლო სტანდარტების დანერგვა ნადირობის შესახებ უკვე მიმდინარეობს, რაც ამ სფეროში ბევრ ამის შეცვლის. Ნამდვილად ჩამოყალიბდა, ჯერ ბოლომდე არ არის გაკეთებული ნორმატივები, რამდენი უნდა მოიკლას, რაღაც ახალი კანონი უნდა შეიმუშაონ, მუშაობენ მაღაზიებში, ჩვენ გვეკითხებიან, ასე რომ სულ უნდა შეიცვალოს ყველაფერი. Braconierებთან დაკავშირებით და ყველაფერი კარგად იქნება ამ მხრივ. Საბუთი იქნება და გამოცდებიც უფრო ძნელი იქნება, სხვათაშორის, ვიდრე ეს თოფი იყიდო და გახვიდე, არ იქნება რა. Მონდობული, ვინც არის იმ გამოცდებსაც კარგად ჩააბარებს. Ადრე ისე იყო, რომ აი მონადირე რომ უნდა გავხტარიყავი, სამ მონადირესთან ერთად უნდა გევლო სანადიროთ. Ეს პრაქტიკა იყო ასეთი. Მე ამ სამ მონადირეს უნდა მოეცა დახასიათება. Ехла, იყიდა თოფი, გაშევიდა ნებართვა, აი იყო, იყიდა თოფი, გავიდა მონადირეო რიზახი. Ალბათ ძალიან საშიშია შოთაშორის, თუ არ იცის, როგორ გაისროლოს, როგორ დაიკავოს თოფი. Ძალიან ბევრი ნიუანსებია მასში. Ნადირობა აკრძალულია სახელმწიფო ნაკრძალებში, ეროვნულ პარკებსა და მათ გარშემო 500 მეტრიან ზონაში, ასევე საქართველოს ქალაქების ადმინისტრაციულ საზღვრებში. Ნადირობა სახელმწიფო ნაკრძალში ან სხვა დაცულ ტერიტორიაზე, სადაც ნადირობა მთლიანად აკრძალულია, ნადირობა მექანიკური სატრანსპორტო ან მასობრივი განადგურების საშუალებით. Nadiroba ასევე საქართველოს წითელ ნუსხაში შეტანილია უმწეო მდგომარეობაში მყოფ ნადირ ფრინველებზე. Ნადირობა საგანგებო ეკოლოგიური მდგომარეობის დროს ან ეკოლოგიური უბედურების ზონაში. Ამგვარი ქმედება ისჯება ჯარიმით ან გამასწორებელი სამუშაო ვადით 2 წლამდე, ან და თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე. Თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით 3 წლამდე. Ნადირობის წესების დარღვევა ნადირობის ობიექტებისთვის განკუთვნილ სახეობებზე ნადირობისას გამოიწვევს და ჯარიმებას 100 ლარიდან 500 ლარამდე. Ნადირობის სხვა წესის დარღვევა 500 ლარიდან 700 ლარამდე. Ცხოველთა სამყაროს ობიექტების სხვაგვარი სარგებლობის წესების დარღვევისას ჯარიმის ოდენობა 800 ლარიდან 1000 ლარამდეა. Ნადირობა იმ იარაღით საშუალებით ან მეთოდით, რომლითაც ნადირობა აკრძალულია, გამოიწვევს დაჯარიმებას 1000 ლარიდან 2000 ლარამდე.